მოგესალმებით ყველას. გადავიდეთ 22 თავზე. წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. დღევანდელ თავში ვისაუბრებთ შემდეგ თემაზე. Le subjonctif passé. ანუ ისევ subjonctivi, ანუ კავშირებითი ფორმა, ოღონდ წარსულ დროში. დავიწყოთ ტრადიციულად დიალოგის კითხვით. C'est bizarre qu'il ne soit pas arrivé. უცნაურია რომ ის არ მოსულა. Véronique ამბობს. C'est bizarre que Thomas ne soit pas encore arrivé. უცნაურია რომ თომა ამ დრომდე არ მოსულა. Ça m'étonne qu'il n'ait pas prévenu. Ce n'est pas son style. მაოცებს რომ მან არ გაგვაფრთხილა. ეს არ არის მისი სტილი. Florence ambops. Oui, moi aussi, ça m'étonne. Qui მეც ასევე, ძალიან მაოცებს. Je trouve très curieux d'abord qu'il ait accepté l'invitation. Ensuite qu'il ait confirmé la date et qu'il ne soit pas encore arrivé. Mais მიმაჩნია ეს არის ძალიან უცნაური, რომ ჯერ ის დათანხმდა მიპატიჟებას, შემდეგ მან ეს თარიღი დაადასტურა და მაინც არ მოვიდა ჯერ კიდევ. Il est déjà 10 heures. უკვე 10 საათია. Véronique, tu crois qu'il s'est trompé de jour? გგონია რომ ის შეცდა დღეში, ანუ შეეშალა დღე და სხვა დღე გგონია? Florence, franchement, ça m'étonnerait qu'il se soit trompé de jour. სიმართლე გითხრა გამაოცებდა რომ მას დღე არ ეოდა. Mais ça me semble bizarre qu'il n'ait pas encore téléphoné. მაგრამ ეს ძალიან უცნაურად მიმაჩნია რომ მას ჯერ კიდევ არ დაურეკავს. Véronique, oui, j'ai essayé de le rejoindre, mais ça ne marche pas. კი, შევეცადე რომ მას დავკავშირებოდი, მაგრამ არ მუშაობს. C'est vraiment curieux qu'il ait éteint son mobile, il le laisse toujours allumé. ძალიან უცნაურია რომ მან ტელეფონი გამორთო. ის როგორც წესი ყოველთვის ჩართულ სტოვებს. შემდეგი დიალოგი. C'est mieux que tu ne sois pas venu. კეთესია რომ არ მოხვედი. Sylvie. Alors, comment ça s'est passé? აბა როგორ ჩაიარა? Frédéric პასუხობს. C'est une soirée à mourir de nuit. ეს იყო საღამო, სადაც მოწყენილობით მოკვდებოდი. Finalement, c'est très bien que tu ne sois pas venu. საბოლოო ჯამში ძალიანაც კარგია რომ არ მოხვედი. Sylvie, c'est dommage que ça soit mal passé. სამწუხაროა რომ ცუდად ჩაიარა. C'était nul. ეს იყო ძალიან ბანძი, ცუდი. ანუ გამოთქმა არის c'est nul, არის აი მართლა არარავობა ძალიან ცუდი. Je regrette surtout que Jérôme n'ait pas été là, parce que lui, il s'est animé une soirée. მე იმაზე მწყდება გული, რომ ჟერომი არ მოვიდა, რადგან მან იცის საღამოს ანიმაცია, ანუ როგორ წარმართოს კარგად საღამო. D'ailleurs, c'est curieux qu'il n'ait pas été invité. ძალიან მეუცნაურება, რომ ის არ იყო დაპატიჟებული. Sylvie, je suis désolée que tu aies passé une mauvaise soirée, mon chéri. ძალიან ვწუხარ ძვირფასო, რომ ცუდი საღამო გაატარე. Frédéric, ce n'est pas grave. Je suis très content que tu sois resté tranquillement à la maison. არა უშავს. არაფერია. მე კმაყოფილი ვარ, რომ შენ დარჩი სახლში მშვიდად. Tranquillement? მშვიდად? Tu sais, ta mère a téléphoné. იცი დედა შენმა დარეკა. Et bien sûr, elle a trouvé très bizarre que tu sois allé seul à la soirée. და რა თქმა უნდა, მან ჩათვალა, რომ ეს იყო უცნაური, რომ შენ წახვედი მარტო საღამოზე. Tu vois tout de suite la conversation? წარმოგიდგენია ხო რა დიალოგი მოყვა ამას. Frédéric,
C'est étrange qu'elle ait téléphoné précisément le seul et unique jour où nous ne sommes pas sortis ensemble. ძალიან უცნაურია, რომ მან დარეკა ზუსტად იმ ერთადერთ და უნიკალურ დღეს, როდესაც ჩვენ ერთად არ წავედით სადმე. Sylvie, oui, et cela m'étonnerait que je l'ai convaincu que tout allait bien. კი, და ძალიან გამოუცებდა, რომ მე ის დამერწმუნებინა თითქოს ყველაფერი კარგად მიდის. Frédéric, je suis désolée que tu aies dû avoir ce genre de discussion avec elle. ძალიან მწუხვა, რომ მოგიწია ასეთი ტიპის საუბარი მასთან ერთად. კარგი, გადავიდეთ ახლა გრამატიკაზე. La construction, ანუ აწყობა. Structure du passé composé, mais l'auxiliaire avoir ou être est au subjonctif. Présent. ესე იგი, ხომ გვახსოვს, რომ წინა თავებში ჩვენ ვისწავლებთ subjonctif, présence, ფორმის წარმოება. აწმყო დროში. ესე იგი, როგორ ფორმაში გვჭირდება, როგორ ვაწარმოოთ წარსული ფორმა. გვჭირდება იგივე subjonctif présent, მაგრამ მხოლოდ ორი დამხმარე ზმნა, რომლებიც არის être და avoir. ესე იგი, ეს ფორმა subjonctif passé იუღლება ისევე, როგორც passé composé, ანუ მარტივი, უკაცრავად შედგენილი წარსული ფორმა. განსხვავება მხოლოდ და მხოლოდ ის არის, რომ ზმნა, დამხმარე ზმნა, être ან avoir იუღლება subjonctif présentში და არა აწმყოში. მაგალითად, ხო, მაგალითად, j'ai vu, ნახე, ës გარეშე, აი ნახეთ, j'ai vu საწერია AIE. ეს E არ იქნებოდა, ეს subjonctif présent-ის ნიშანია და j'ai vu დავინახე და j'ai vu E თუ დაემატება არის რომ დავინახე, რომ დამენახა. ნუ და გააჩნია ფრაზას, მაგრამ დაახლოებით ასე გადაითარგმნება. Так, ნახოთ ახლა. Voir არის დანახვა და იქნება que j'ai vu, que tu aies vu, que qu'ils ont, elles ont vu, que nous ayons vu, que vous ayez vu, qu'il, elle ait vu. და უარყოფითში დამხმარე ზმნა ჯდება უარყოფითში და ემატება საუღლებელი ზმნის participe passé. Que je n'ai pas vu, que tu n'aies pas vu, que nous n'ayons pas vu და ასე შემდეგ. შემდეგი ზმნა არის aller, ანუ წასვლა. აქაც იგივე დამხმარე ზმნა არის როგორც ვიცით être და არის que je sois allé. რომ წავედი, წავსულიყავი. Que nous soyons allés და ასე შემდეგ. და უარყოფითში que je ne sois pas allé, que nous ne soyons pas allés და ასე შემდეგ. ვნახეთ, რომ აქაც დამხმარე ზმნა ჩდება უარყოფითში და ემატება საუღლებელი ზმნის participe passé. ყველა ზმნა, რომელიც იუღლება დამხმარე ზმნა etris საშუალებით, აუცილებლად participe passé-ები უნდა შეუთანხმდეს სქესსა და რიცხვს. შემდეგ. S'occuper. დაკავება რამით? Que je me sois occupé. ნაცვალსახელოვანი ზმნებიც იუღლება etris დახმარებით. და მათაც, რა თქმა უნდა, აქვს შესაბამისობა participe passé-ში სქესსა და რიცხვში. Que je me sois occupé. Que tu te sois occupé. Qu'ils, elles ont, se soient occupé და ასე შემდეგ. რომ დავკავებულიყავი. და უარყოფითში იქნება que je ne me sois pas occupé. რომ მე არ დავკავებულიყავი. C'est, ნახოთ, c'est ანუ არის, que ça ait été. არის ყოფილიყო. Il y a არის, qu'il y ait eu და il faut და qu'il ait fallu. საჭიროა, საჭირო იყო.
და გამოყენება. რა შემთხვევაში გამოიყენება ეს ჩვენი subjonctif passé. პირველი გამოყენება აქვს exprime une action intérieure au verbe introducteur. ანუ იმ შემთხვევაში გამოიყენება, როდესაც გვაქვს ორი ზმნა წინადადებაში და გვსურს, რომ გამოვხატოთ ერთ-ერთი ზმნა მოხდა იქამდე ვიდრე მეორე ზმნა. ანუ მაგალითად, je suis content, მე ვარ კმაყოფილი, ფრჩხილებში წერია maintenant, ანუ ახლა ვარ კმაყოფილი, que vous ayez pris une décision hier. რომ თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება და ფრჩხილებში წერია გუში. ანუ მე ვარ კმაყოფილი, რომ თქვენ გადაწყვეტილება მიიღეთ. რადგანაც გადაწყვეტილება იქამდე მიიღეთ, ვიდრე მე კმაყოფილი ვიქნებოდი, ამიტომ ვიყენებ subjonctif passé-ს ჩემს წინადადებაში. C'est dommage maintenant qu'il ne soit pas venu mardi dernier. ანუ სამწუხაროა, ახლა არის სამწუხარო, რომ ისინი არ მოვიდნენ, ფრჩხილებში წერია წინა სამშაბათს. ანუ წინა სამშაბათს ისინი არ მოვიდნენ და შესაბამისად ეს სამწუხაროა ახლა, რადგან სამწუხაროა იმიტომ, რომ ისინი არ მოვიდნენ. ისინი რომ მოსულიყვნენ, სამწუხარო აღარაფერი იქნება და ამიტომ ერთი ზმნა უსწრებს მეორეს. ანუ მეორე ზმნა რომ არსებობდეს, რომ გამოვხატოთ რაიმე აზრი, ის პირდაპირ არის დაკავშირებული პირველ ზმნასთან, რომელიც ხდება subjonctif passé-ში. ანუ ჯერ რაღაც უნდა მოხდეს, რომელიც უნდა ვაუღლოთ subjonctif passé-ში და მერე ამაზე გავაკეთოთ ჩვენი კომენტარი, ან ჩვენზე რაიმენაირად იმოქმედოს, მაგალითად დაგვამწუხროს, ან გაგვამხიარულოს. შემდეგ expressions les plus courantes avec le subjonctif passé. ანუ ვნახოთ მეორე გამოყენება არის გამოთქმები. ანუ რომელი გამოთქმა არის ყველაზე ხშირი, სადაც ჩვენ ხვდებით subjonctif passé-ს. ესე იგი, ეს გამოთქმები არის C'est dommage que ეს სამწუხაროა, რომ nous n'ayons pas pu partir. რომ ჩვენ ვერ შევძერით წასვლა. Je regrette que ვწუხარ რომ ანუ ვნანობ რომ vous ayez été malade. თქვენ იყავით ავად. C'est bien, étonnant, bizarre, curieux, mieux que Paul ne soit pas resté. ანუ ვიყენებთ ან bien-ს, ან étonnant-ს, ან bizarre-ს, ანუ ერთ-ერთ საკედან. ეს კარგია, გასაოცარია, უცნაურია და ასე შემდეგ, უკეთესია, რომ პოლი არ დარჩა. შემდეგ, je suis désolé que ვწუხარ რომ vous soyez venu pour rien. ვწუხარ რომ თქვენ მოხვედით არაფრის გამო. და მესამე გამოყენება გვაქვს permet aussi d'exprimer une idée d'achèvement dans le futur. ესე იგი როგორ აგიხსნათ? ესე იგი ისეთ აზრს გამოვხატავთ, რომელიც წარსულში უკვე უნდა იყოს შესრულებული. მაგალითად, il faudra que j'ai fini de préparer le dîner vers 18h. ანუ საჭირო ხდება, რომ მე მქონდეს დასრულებული ვახშმის მომზადება 18 საათისკენ. ანუ ჯერ რა თქმა უნდა დასრულებული არ აქვს მზადება, მაგრამ რადგან უნდა რომ წარსულში მომავალში ვისაუბროთ, ამიტომ აკონკრეტებს დროს, ანუ 18 საათისთვის უნდა მქონდეს დასრულებული. და მეორე მაგალითი, j'aimerais qu'il soit déjà arrivé. ვისურვებდი რომ ის უკვე იყოს მოსული. კარგით, გადავიდეთ გრამატიკაზე. და ვნახოთ პირველი სავარჯიშო.
Mettre les verbes suivants au subjonctif passé. ანუ ძალიან მარტივი სავარჯიშოა, სადაც გთხოვენ, რომ ფრჩხილებში ჩაწერილი ზმნები ვაუღლოთ subjonctif passé-ში. შემდეგ. Transformer selon l'exemple. ანუ შეცვალეთ მაგალითის მიხედვით. მაგალითი არის Il n'est pas venu, ის არ მოვიდა. ის არის passé composé. C'est dommage qu'il ne soit pas venu. ეს სამწუხაროა, რომ ის არ მოვიდა. ნახოთ ხომ არ არის რაიმე უცხო სიტყვა. და სანამ გააკეთებთ სავარჯიშოს, როგორ გაგიმარტივდებათ გაკეთება, არის ის, რომ შეხედეთ passé composé-ში, რომელი დამხმარე ზმნა გამოყენებული და ამის მიხედვით გააკეთეთ subjonctif passé. თუ ეთხ არის გააკეთებთ ეთხს, თუ მაგალითად elle n'est pas allé არის ეთხ. Ils n'ont pas téléphoné. ეს არის avoir და ასე შემდეგ. მეოთხეში elle n'a pas fait son travail არის მან არ გააკეთა მისი სამუშაო. მეხუთეში elle est arrivée en retard ნიშნავს ის დაბრუნდა გვიან. მეექვსე ils ne sont pas partis ensemble. ისინი არ წავიდნენ ერთად. Elle se trompait, ils შეცდა და მერვე ils se sont installés à la campagne. ისინი დაფუძნდნენ სოფელში. და მესამე სავარჯიშოში compléter au subjonctif passé. ანუ ფრჩხილებში მოცემული ზმნა აქაც უნდა ჩავწეროთ subjonctif passé-ში. კიდევ ერთხელ გადახედეთ როგორ ხდება მისი ფორმირება წინა გვერდზე. და მეოთხე ბოლო სავარჯიშო შეცვალეთ წინადადებები მაგალითის მიხედვით. მაგალითი J'aurais fini avant ce soir. და il faudra que j'ai fini avant ce soir. მექნება დასრულებული საღამომდე, ამ საღამომდე და საჭიროა რომ მე დასრულებული მქონდეს საღამომდე. ნახოთ აქაც ხომ არ არის რაიმე უცხო სიტყვა. Les étudiants auront lu tous les livres au programme. სტუდენტებს ექნებათ წაკითხული პროგრამის ყველა წიგნი. Nous aurons tout organisé pour demain. ჩვენ ყველაფერი გვექნება ორგანიზებული ხვალისთვის. დანარჩენი სიტყვები მე მგონი ვიცით. L'auteur, ავტორი, le manuscrit ხელნაწერი, la tombée de la nuit à Noramé დაეშვა, ასე ვთქვათ. და avant l'arrivée des amis, მეგობრების მოსვლამდე. წარმატებებს გისურვებთ. დღეს დავასრულოთ აქ და შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე. დროებით.